ქართული ოცნების გრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა შეხვედრა დიდი ხევნის დასახლებაში გამართა. შოთა ხაბარელმა არსებული პრობლემებისა და ქართული ოცნების ინიციატივების შესახებ ვისაუბრა და მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდა, რომ ნუ შეეშინდებათ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება, რადგან საქართველოს ბედი საარჩევნო ყუთთან უნდა გადაწყდეს. მოდის სახლობება არჩევნებამდე, მით უფრო მეტი ხალხი გამოდის, აინტერესებს დღევანდელი სიტუაცია. მათ ვეუბნები, რომ დღეს ქართული ოცნება წარმოადგენს ერთადერთ ძალას, რომელსაც შეუძლია ეს ხელისუფლება გაისტორონ. ბოლოდინი ყველაფერი ძალიან კარგი, იმიტომ რომ მამაკაცი არის გაწონასწორებული, ძალიან კარგი პიროვნება, ვიცი მისი წარსული. ბოლოდინები არაჩვეულებრივი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაგდა ანიკაშვილი ვარკეთილის მოსახლეობას შეხვდა. ანიკაშვილმა მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გაასწრო და ყურადღება სოციალურ პრობლემებზე გაამახვილა. მისი თქმით, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობისთვის პრიორიტეტი ჯანდაცვა, კომუნალური გადასახადები და ყველა ის პრობლემა, რომელიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აწუხებს. ყველა ის პრობლემა, რაზეც ქრისტიან დემოკრატები და პირადად მე ვმუშაობ წლების განმავლობაში, ეს არის ჯანდაცვა, განათლება, სოციალური საკითხები, არის თავმოყრილი სამგორში. სამგორის მოსახლეობის ცხოვრება, ეს არის ის ცხოვრება, მოდელი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა საქართველოში. უჭერდ ხარს, იმიტომ რომ აი ეს ხალხისთვის მისაღებია, რასაც ქრისტიან დემოკრატები გვპირდება და რაც ეხება ჯანდაცვა იქნება, ტარიფების გაიაფება პირველ რიგში.